Sura Merve, en Pali. Bismillahirrahmanirrahim. Moçkale dam çalobeli Allah'ın sahelit. Yes'elûneke anil enfâl. Kulil enfâlu lillâhi vel rasûl. فَاتَّقُوا اللَّهَ وَأَصْلِحُوا ذَاتَ بَيْنِكُمْ فَأَطِيعُوا اللَّهَ وَرَسُولَهُ إِن كُنتُم مُّؤْمِنِينَ გეკითხებიან შენ ნადავლის თაობაზე უპასუხე ნადავლი ალაჰისა და შუამავალისა მას გეშინოდეთ ალაჰისა და გამოასწორეთ თქვენ შორის არსებული. ხმორჩილებდეთ ალაჰსა და შუამავალსა მისსა, თუ კი ხართ მორწმუნენი. إنما المؤمنون الذين إذا ذكر الله وجلت قلوبهم وإذا تليت عليهم آياته زادتهم إيمانا وعلى ربهم يتوكلون وجلت مرتمونن ياريني سيني რომელთაც გულები შიშით უთრთიან, როცა ხსენდება ალაჰი, ხოლო როცა მისი აიათები ეკითხებათ, რწმენას ჰმატებს იგი და მიენდობიან თავიანთ ღმერთს. الذين يقيمون الصلاة ومما رزقناهم ينفقون ასევე რომელნიც ლოცვას აღავლენენ და ჩვენ რაც ვუბოძეთ გაიღებენ. ულაიკა ჰუმულ მუმინუნა ჰაკკა ლაჰუმ დარაჯატუნ ინდა რაბბიჰიმ ვა მაღფირათუნ ვა რიზყუნ კარიმ. აი, სწორედ ეგენი არიან ჭეშმარიტი მორწმუნენი. მათთვისა გამზადებული მაღალი ხარისხები თავიანთ ღმერთთან, შეწყალება და გამოულევი სარჩო. كَمَا أَخْرَجَكَ رَبُّكَ مِنْ بَيْتِكَ بِالْحَقِّ وَإِنَّ فَرِيقًا مِنَ الْمُؤْمِنِينَ لَكَارِهُونَ ჭეშმარიტებისათვის გამოგიყვანა უფალმა შენმა სახლიდან, ხოლო მორწმუნეთ ერთ ნაწილს ეს არ მოსწონდა. يجادلونك في الحق بعدما تبين كأنما يساقون إلى الموت وهم ينظرون. كقامتებიან შენ ჭეშმარიტების თაობაზე მას მერე რაც ის გაცხადდა თითქოს და სასიკვდილოდ მიერეკებოდნენ ამას ხედავდნენ. وَإِذْ يَعِدُكُمُ اللَّهُ إِحْدَى الطَّائِفَتَيْنِ أَنَّهَا لَكُمْ وَتَوَدُّونَ أَنَّ غَيْرَ ذَاتِ الشَّوْكَةِ تَكُونُ لَكُمْ وَيُرِيدُ اللَّهُ أَن يُحِقَّ الْحَقَّ بِكَلِمَاتِهِ وَيَقْطَعَ دَابِرَ الْكَافِرِينَ. და კი თქვენ ალაჰმა გითქვათ, რომ ორი რაზმიდან თქვენია ერთ-ერთი და თქვენ გსურდათ შეუიარაღებელი რაზმი ყოფილიყო თქვენი, ხოლო ალაჰს ნებავს, რომ ჭეშმარიტება განაცხადოს თავის სიტყვებით და ამოძირკოს ურწმუნოთა ზურგი. ლიუჰიყალ ჰაკ ويبطل الباطل ولو كره المجرمون. راتا دادგინოს ჭეშმარიტება და აღმოფხვრას სიცრუე,
თუნდაც ცოდვილებს არ მოსწონდნენ. إذ تستغيثون ربكم فاستجاب لكم أني ممدكم بألف من الملائكة مردفين. أكيس تخوضيت شتسم ناس تكوين زغمرتس تماشين مجي باسوخا تكوين ويجوالات შეგაწევთ მე 1000 ანგელოს ერთმანეთის მიყოლებით. وَمَا جَعَلَهُ اللَّهُ إِلَّا بُشْرًا لِتَطْمَئِنَّ بِهِ قُلُوبُكُمْ وَمَا النَّصْرُ إِلَّا مِنْ عِندِ اللَّهِ إِنَّ اللَّهَ عَزِيزٌ حَكِيمٌ. და არ დაუდგენია იგი ალახს თუ არა ხარებად, რომ იჯეროთ მისით გულები და არ იქნება შეწევნა თუ არა ალახისგან. უეჭველად ალახი ძლევამოსილია, ბრძენია. إذ يغشيكم النعاس أمنة منه وينزل عليكم من السماء ماء ليطهركم به ويذهب عنكم رجز الشيطان وليربط على قلوبكم ويثبت به الأقدام. აქ იმან თვლემა მოგგვარათ სიმშვიდეთ და მოგივლინათ ზეციდან წყალი, რომ თქვენ განეწმიდეთ მისით და მოგეცილებინათ ეშმაკისეული სიბილწე, რომ მიეჯაჭვა თქვენი გულები და გაგიმაგრა ამით ფეხნი თქვენი. إذ يوحي ربك إلى الملائكة أني معكم فثبتوا الذين آمنوا سألقي في قلوب الذين كفروا الرعب فاضربوا فوق الأعناق واضربوا منهم كل بنان. აქ ის თააგონა ღმერთმა შენმა ანგელოზებს, უეჭველად მე თქვენთან ერთად ვარ, მას შეეციეთ მათ, რომელთაც ირწმუნეს, ჩაუგდებ მათ გულებში წრწოლას, ურწმუნონი არიან რომელნიც, და დაჰკარით ზემოდან კისრებზე და ყველა თითებზე დაჰკარით მათ. ذلك بأنهم شاقوا الله ورسوله ومن يشاقق الله ورسوله فإن الله شديد العقاب. اسيمستويس რომ ეურჩნენ ალახს და მის შუამავალს, და ვინც ეურჩება ალახს და მის შუამავალს, მაშინ უეჭველად ალაჰის სასჯელი სასტიკია. ذلكم فذوقوه وأن للكافرين عذاب النار. მაშ ეს იგემეთ თქვენ და უეჭველად ურწმუნოთათვისა ცეცხლის სასჯელი. يا ايها الذين امنوا اذا لقيتم الذين كفروا زحفا فلا تولوهم الادبار. هي თქვენ რომელთაც ირწმუნეთ, როცა მწყობრად მყოფ ურწმუნოებს შეხვდებით ფრთხილად, არ აქციოთ ზურგნი მათ. وَمَن يُوَلِّهِمْ يَوْمَئِذٍ دُبُرَهُ
إلا متحرفا لقتال أو متحيزا إلى فئة فقد باء بغضب من الله ومأواه جهنم وبئس المصير. Da vinc im dghes zurgshi aktsebs mat Allahis risqva da ubrundebat garda imati vinc khelakhla shesabrzoleblat an ras mtan shesaerteblat shetrialdeba da misi samqopeli jojoxetia da ras azizghari misaktsielia. فلم تقتلوهم ولكن الله قتلهم وما رميت إذ رميت ولكن الله رمى وليبلي المؤمنين منه بلاء حسنا إِنَّ اللَّهَ سَمِيعٌ عَلِيمٌ თქვენ არ დაგიხოცავთ ეგენი არამედ ალაჰმა დახოცა და როცა ისროლე შენ არ გისრვი არამედ ალაჰმა ისროლა რათა მორწმუნენი გამოსცადოს მის მიერ კეთილი განსაცდელით უეჭველად ალაჰი ყოვლის მსმენია قولس مصدنيا. ذلكم وأن الله موهن كيد الكافرين. أيام قبرت أكار وبسالهي أرض منوتام زاك روباس. إن تستفتحوا فقد جاءكم الفتح وإن تنتهوا فهو خير لكم وإن تعودوا نعود. تتكون كسورت كامار جوبا وكوي خمو سولي تكون تان كامار جوبا دا تو داس رولبت ووهج فلات تكون تفسوي كنبا وكتسي. ولن تغني عنكم فئتكم شيئا ولو كثرت وأن الله مع المؤمنين. داتو داوبرون دبيت دا فير غارغبست كوين راز ميت كويني ويرا پرس توند مراوال ريتسخواني قوت دا ويچ ولد آلهي مورتسموني ابتانا. يا أيها الذين آمنوا أطيعوا الله ورسوله ولا تولوا عنه وأنتم تسمعون. هيت كفن رمل تاتسير تسمونت دا امور تشيل تالخس دا ميشواموالس دا نو اكتسر زوربس ماس როცა გესმით თქვენ. ولا تكونوا كالذين قالوا سمعنا وهم لا يسمعون. და არ იყოთ რომელთაც თქვენ შევისმინეთ ჩვენ მაგრამ არ ესმით მათ. إن شر الدواب عند الله الصم البكم الذين لا يعقلون. وجبلت الله استيناشه سوليرتاشوريس ყველაზე უარესნი არიან ყრუნი და მუნჯნი რომელნიც არ მოეგებიან გონს. ولو علم الله فيهم خيرا لأسمعهم ولو أسمعهم لتولوا وهم معرضون. دم سيردي سيكتت رمت نمت شي الله وساتوت مخري دمت سمنس رمت شي اسمنا اگني ماينس بيرسي برونبنن دا وارم قبل نيار يا نجني. يا أيها الذين آمنوا
فاستجيبوا لله وللرسول إذا دعاكم لما يحييكم واعلموا أن الله يحول بين المرء وقلبه وأنه إليه تحشرون. هيت كوين رمل تاتير تمونت شئيس منت الله إسا تميسي شوى موليسا روصا موغي تودب نيميسكن რაც სიცოცხლეს განიჭებთ და იცოდეთ, რომ მალახი აღწევს ადამიანსა და მის გულს შორის და უეჭველად მასთან იქნებით შეკრებილნი. واتقوا فتنة لا تصيبن الذين ظلموا منكم خاصة واعلموا أن الله شديد العقاب. მოკრძალებული იყავით გამოცდისადმი, რომელიც მხოლოდ მათ კი არ ეწევათ, რომელთაც ჩაიდინეს უსამართლობა და იცოდეთ, უეჭველად ალაჰის სასჯელი კაცრია. واذكروا إذ أنتم قليل مستضعفون في الأرض تخافون أن يتخطفكم الناس فآواكم وأيدكم بنصره ورزقكم من الطيبات لعلكم تشكرون. და გაიხსენეთ, აკი, თქვენ იყავით ცირერიცხოვანი და სუსტნი დედამიწაზე, როცა გეშინოდათ, რომ ხელთ არეგდეთ კაცთ, მაშინ შეგიკედლათ თქვენ და თავისი შეწევნით გაგაძლიერათ და მოგმადლათ სიკეთენი, ეგების მადლიერნი იყოთ თქვენ. يا أيها الذين آمنوا لا تخونوا الله والرسول وتخونوا أماناتكم وأنتم تعلمون. هيت كوين رمل تاتسير تسمونت آرو غالطو تالخ سادميش شوامالس და არ უღალატოთ მინდობილს თქვენ და თქვენ ეს იცით. ვაალამუ ანმა ამვალუკუმ ვაავლადუკუმ ფიტნათუმ ვაანალლაჰა ინდაჰუ აჯრუნ აზიმ. და იცოდეთ, რომ თქვენი ქონება და თქვენი შვილებიც დუნება და უეჭველად ალაჰთანაა დიდი საზღაური. يَا أَيُّهَا الَّذِينَ آمَنُوا إِن تَتَّقُوا اللَّهَ يَجْعَلْ لَكُمْ فُرْقَانًا وَيُكَفِّرْ عَنْكُمْ سَيِّئَاتِكُمْ وَيَغْفِرْ لَكُمْ وَاللَّهُ ذُو الْفَضْلِ الْعَظِيمِ. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, თუ ალაჰის შიში გექნებათ, მოგაგებს თქვენ ჭეშმარიტებისა და ცდომილების გარჩევის უნარს, დაფარავს თქვენ სიავენს და მოგიტევებთ თქვენ, და ალაჰი უდიდესი წყალობის მქონია. وَإِذْ يَمْكُرُ بِكَ الَّذِينَ كَفَرُوا لِيُثْبِتُوكَ أَوْ يَقْتُلُوكَ أَوْ يُخْرِجُوكَ وَيَمْكُرُونَ وَيَمْكُرُ اللَّهُ وَاللَّهُ خَيْرُ الْمَاكِرِينَ. دَاكِ გეგმავდნენ ოინებს შენდამი, რომელთაც უარყვეს, რათა
შეებყარი, ან მოეკალი, ან გაეძევებინე შენ, და ოინებს აწყობნე ნეგენი, და ალაჰიც მოუწყობს ოინს, და ალაჰი ოინის მომწყობთაგან ყველაზე უკეთესია. وَإِذَا تُتْلَى عَلَيْهِمْ آيَاتُنَا قَالُوا قَدْ سَمِعْنَا لَوْ نَشَاءُ لَقُلْنَا مِثْلَ هَذَا إِنْ هَذَا إِلَّا أَسَاطِيرُ الْأَوَّلِينَ تَرَوْتَ چْوَنِي آيَاتَ بِيَكِتْ خَبَتْ مَاتْ أَمْبُبَنْ სმენია უკვე ჩვენ, რომ მომინდომოთ დიახაც, რომ ჩვენც ვიტყვით ამის თანას. ეს ხომ მხოლოდ ზღაპრებია უწინდელი. وَإِذْ قَالُوا اللَّهُمَّ إِنْ كَانَ هَذَا هُوَ الْحَقَّ مِنْ عِنْدِكَ فَأَمْطِرْ عَلَيْنَا حِجَارَةً مِنَ السَّمَاءِ أَوْ ائْتِنَا بِعَذَابٍ أَلِيمٍ დაკი თქვეს მათ, ღმერთო ჩვენო, თუ ეს ჭეშმარიტება შენ განა, მას გააწვიმე ჩვენ და ქვები ზეციდან, ან გვაწიე ჩვენ წარე სასჯელი. وَمَا كَانَ اللَّهُ لِيُعَذِّبَهُمْ وَأَنْتَ فِيهِمْ وَمَا كَانَ اللَّهُ مُعَذِّبَهُمْ وَهُمْ يَسْتَغْفِرُونَ დაარიქნება ალაჰმა დასაჯოს ეგენი, როცა მათთან ხარ შენ, და სანამ შენდობას ითხოვენ, არ იქნება ალაჰმა დასაჯოს ეგენი. وَمَا لَهُمْ أَلَّا يُعَذِّبَهُمُ اللَّهُ وَهُمْ يَصُدُّونَ عَنِ الْمَسْجِدِ الْحَرَامِ وَمَا كَانُوا أَوْلِيَاءَهُ إِنْ أَوْلِيَاءُهُ إِلَّا الْمُتَّقُونَ وَلَكِنَّ أَكْثَرَهُمْ لَا يَعْلَمُونَ და რა აბადიათ მათ, რომ არ დასაჯოს ალაჰმა, და ეგენი სდევნიან მესჯიდი ჰარამიდან, ხოლო არ არიან ეგენი მისი მცველები, მხოლოდ ღვთის მოშიშნი არიან მცველები მისი, მაგრამ არ უწყიან უმეტესობა მათგან. وَمَا كَانَ صَلَاتُهُمْ عِنْدَ الْبَيْتِ إِلَّا مُكَاءً وَتَصْدِيَةً فَذُوقُوا الْعَذَابَ بِمَا كُنْتُمْ تَكْفُرُونَ და სხვარამ არ იყო მათი ლოცვა ღმერთის სახლთან, გარდა სტვენისა და ტაშის ცემისა. მას იგემეთ ტანჯვა იმისთვის, რასაც უარყოფდით. إِنَّ الَّذِينَ كَفَرُوا يُنْفِقُونَ أَمْوَالَهُمْ لِيَصُدُّوا عَن سَبِيلِ اللَّهِ فسينفقونها ثم تكون عليهم حسرة ثم يغلبون والذين كفروا إلى جهنم يحشرون وجولت رمل تاتسو أرقوس خارجا من كونبس რათა ალაჰის გზა უკვეთონ, შემოეხარჯებათ იგი, შემდეგ შეიპყრობს მათ საშინელი მონანიება, მერე კი ძლეულნი იქნებიან და ჯოჯოხეთში შეიკრიბებიან, რომელთაც უარყვეს. ლიამიზ ალლაჰულ ხაბის მინ ატ
الطيب ويجعل الخبيث بعضه على بعض فيركمه جميعا فيجعله في جهنم أولئك هم الخاسرون. Rata Allah-ma gamuarchios biltsi kargisgan da rata ertmanetze daatsqos biltsni ertats shekras damgvarat jojoxetshi ganatsesos isini soret egeni arian tsagebulni. قل للذين كفروا إن ينتهوا يغفر لهم ما قد سلف وإن يعودوا فقد مضت سنة الأولين. أُتْخَارِي رُمَلْ تَتْسُوْ أَرْكْوَسْ تُوِيسِنِي شَتْسْقَتَنْ مِيَتَوَبَ مَاتْ რაც წარსულში იყო და თუ დაუბრუნდებიან უაჭველად წინათ მოქმედი კანონი ძალაში შევა. وقاتلوهم حتى لا تكون فتنة ويكون الدين كله لله فإن انتهوا فإن და შებრძოლეთ მაგათ იქამდე, სანამ არ გაქრებაც დუნება და არ იქნება სარწმუნოება მთლიანად ალაჰისა, ხოლო თუ შეწყვეტენ ისინი უეჭველად, ალაჰი ხედავს რასაც ჩადიან. وَإِن تَوَلَّوْا فَاعْلَمُوا أَنَّ اللَّهَ مَوْلَاكُمْ نِعْمَ الْمَوْلَى وَنِعْمَ النَّصِيرُ და თუ სახეს აქცევენ, მაშინ იცოდეთ, რომ უეჭველად ალაჰი თქვენი მფარველია. რამ შვენიერი მფარველია იგი და რა დიდებული შემწია იგი. وَاعْلَمُوا أَنَّمَا غَنِمْتُمْ مِنْ شَيْءٍ فَأَنَّ لِلَّهِ خُمُسَهُ وَلِلرَّسُولِ وَلِذِي الْقُرْبَى وَالْيَتَامَى وَالْمَسَاكِينِ وَابْنِ السَّبِيلِ إِنْ დაიცოდეთ, რომ თუ რამე ალაფს მოიპოვებთ უეჭველად, ამის მეხუთედი ალაჰისა, მისი შუამავლის და ახლო ნათესავების, ობლებისა და უპოვრების და მგზავრების. كنتم آمنتم بالله وما أنزلنا على عبدنا يوم الفرقان يوم التقى الجمعان والله على كل شيء قدير. توكيت كوان ارصمونت اللهي دراتس موووولينت چوانس مساخورس განსხვავების დღეს, იმ დღეს, როცა ორი ლაშქარი შეხვდა ერთმანეთს და ალაჰი ყოვლის შემძლეა. إذ أنتم بالعدوة الدنيا وهم بالعدوة القصوى والركب أسفل منكم. აკი, იმყოფებოდით თქვენ დაბლობის ახლო მხარეს, ისინი კი დაბლობის მოშორებულ მხარეს, ხოლო ქარავანი თქვენს ქვემოთ იყო. და რომ დაგეთქვათ, ვერ შეთანხმდებოდით დროზე. ولو تواعدتم لاختلفتم في الميعاد ولكن ليقضي الله أمرا كان مفعولا ليهلك من هلك عن بينة ويحيى من حي عن بينة
وَإِنَّ اللَّهَ لَسَمِيعٌ عَلِيمٌ. Εσύ μητόμ, რომ Αλλάχს სისრულეში უნდა მოეყვანა, რათა ცხადი მტკიცებულებებით გაენადგურებინა გასანადგურებელი და გადაერჩინა გადასარჩენი. უეჭველად, ალაჰი ყოვლის მსმენია, ყოვლის მცოდნია. إذ يريكهم الله في منامك قليلا ولو أراكهم كثيرا لفشلتم ولتنازعتم في الأمر ولكن الله سلم إنه عليم بذات الصدور. أكي الله مشن მცირე რიცხოვნად მოგაჩვენა ისინი ძილში და რომ ეჩვენებინა მრავალრიცხოვნად, სულით დაეცემოდით და უთანხმოებას მიეცემოდით ამ საქმეში. მაგრამ ალაჰმა გიხსნათ თქვენ, უეჭველად იგი უწყის გულის ნადებს. وَإِذْ يُرِيكُمُوهُمْ إِذِ الْتَقَيْتُمْ فِي أَعْيُنِكُمْ قَلِيلًا وَيُقَلِّلُكُمْ فِي أَعْيُنِهِمْ لِيَقْضِيَ اللَّهُ أَمْرًا كَانَ مَفْعُولًا فَإِلَى اللَّهِ تُرْجَعُ الْأُمُورُ. دَاكِي მოგაჩვენა მცირე რიცხოვნად ისინი თქვენს თვალში, ხოლო მათ თვალებში თქვენ გაგხადა მცირე რიცხოვანი, როცა ერთმანეთს გადაეყარეთ. ეს იმიტომ, რომ ალაჰს სისრულეში უნდა მოეყვანა და საქმენი ალაჰთან მიიქცევიან. يَا أَيُّهَا الَّذِينَ آمَنُوا إِذَا لَقِيتُمْ فِئَةً فَاثْبُتُوا وَاذْكُرُوا اللَّهَ كَثِيرًا لَعَلَّكُمْ تُفْلِحُونَ. هَيْ تْكْوَنْ رُمَلْ تَاتْسِيرْ تْمُنَتْ رُوْتَخْ دَبِتْ رَازْمْسْ سِمْتْكِ تْسَغَمُوا إِتْشِنَتْ تَمْ رَوَلْ جَرْ აღსენეთ ალაჰი, ეგების გადარჩეთ. وَأَطِيعُوا اللَّهَ وَرَسُولَهُ وَلَا تَنَازَعُوا فَتَفْشَلُوا وَتَذْهَبَ رِيحُكُمْ وَاصْبِرُوا إِنَّ اللَّهَ مَعَ الصَّابِرِينَ. დაჰმორჩილეთ ალაჰსა და მის შუამავალს და არ შეეცილოთ ერთმანეთს, თორემ სულით დაეცემით და ძალას დაკარგავთ და იყავით მომთმენნი. უეჭველად, მომთმენთანაა ალაჰი. ولا تكونوا كالذين خرجوا من ديارهم بطرا ورئاء الناس ويصدون عن سبيل الله والله بما يعملون محيط. دانو იქნებით მსგავსი მათი, რომელიც თავიანთი სახლებიდან ქადილითა და ხალხის დასანახად გამოვიდნენ და ეღობებიან ალაჰის გზაზე, ხოლო ალაჰი გარემოიცავს, რასაც ჩადიან. وَإِذْ زَيَّنَ لَهُمُ الشَّيْطَانُ أَعْمَالَهُمْ وَقَالَ لَا غَالِبَ لَكُمُ الْيَوْمَ مِنَ النَّاسِ وَإِنِّي جَارٌ لَكُمْ. და კი ეშმაკმა მოუკაზმა მათ საქმენი მათი და უთხრა, არ იქნება კაცთაგან თქვენი მძლეველი ამ დღეს და უეჭველად მე მოკავშირე ვარ თქვენი. فلما تراءت الفئتان نكص على عقبيه وقال إني بريء
عَنْكُمْ إِنِّي أَرَى مَا لَا تَرَوْنَ إِنِّي أَخَافُ اللَّهَ وَاللَّهُ شَدِيدُ الْعِقَابِ ხოლო ერთმანეთს როცა შეერკინა ორი რაზმი შეტრიალდა და გაიქცა იგი და თქვა უეჭველად მე შორსა ვარ თქვენგან უეჭველად მე ვხედავ იმას რასაც თქვენ ვერ ხედავთ ნამდვილად მე მეშინია ალაჰის რამე თუ ალაჰის სასჯელი კაცრი إذ يقول المنافقون والذين في قلوبهم مرض غر هؤلاء دينهم ومن يتوكل على الله فإن الله عزيز حكيم أكيام بوبدن نور بيرني ترومل تاتس სენიუზით გულებში შეაცდინა ეგენი თავიანთ მარწმენამ ხოლო ვინც სასოებს ალაჰს უეჭველად ალაჰი ძლევამოსილია ბრძენია ولو ترى إذ يتوفى الذين كفروا الملائكة يضربون وجوههم وأدبارهم وذوقوا عذاب الحريق تنتف ماشين غانخا روصا مي باربن انجلوزه بمات رملتاتس واركوس მათ სცემენ სახეში და ზურგში და აგემებენ წველ სასჯელს. ზალიკა ბიმა ყაддамат აიდიკუმ ვა ანალლაჰა ლაისა ბიზალლამილ ლილაბიდ. ეს იმისთვის, რაც წაიმძღვარეს თქვენ მახელებმა და უეჭველად ალაჰი არ არის უსამართლო სახურთა მიმართ. კადაბი ალი ფირაუნა ვალლაზინა მინ ყაბლიჰიმ ქაფარუ ბიაიათილლაჰი ფაახაზაჰუმულლაჰუ ბიზუნუბიჰიმ ინალლაჰა ყავიუნ შადიდულ ალიყაბ ფარაონის ხალხის ამბისა არ იყოს და რომელნიც მათ უწინ იყვნენ უარყვეს მათაც ალაჰის აიათები და დასაჯა ალაჰმა ეგენი მათი ცოდვებისათვის უეჭველად ალაჰი ძლევამოსილია და მკაც სასჯელიანია ذلك بأن الله لم يكن مغيرا نعمة أنعمها على قوم حتى يغيروا ما بأنفسهم وأن الله سميع عليم اسيميتم رم الله مانمر شتسوليس صالوباس رمليتس خالخسو صالوبا სანამ ისინი არ გადააცდენენ საკუთარ თავს და უეჭველად ალაჰი ყოვლის მსმენია ყოვლის მცოდნია კადაბი ალი ფირაუნა ვალლაზინა მინ ყაბლიჰიმ კაზდაბუ ბიაიათი რაბბიჰიმ ფაეჰლეკნაჰუმ بذنوبهم وأورقنا آل فرعون وكل كانوا ظالمين ფარაონის ხალხის ამბის არ იყოს და რომელნიც მათ უწინ იყვნენ უარყვეს მაგათ თავიანთი ღმერთის აიათები და ამგვარად ჩვენ გავანადგურეთ ისინი მათი ცოდვების გამო დავახრჩეთ ფარაონის ხალხი და ყველანი
უსამართლონი იყვნენ ისინი. إِنَّ شَرَّ الدَّوَابِّ عِندَ اللَّهِ الَّذِينَ كَفَرُوا فَهُمْ لَا يُؤْمِنُونَ უეჭველად ალაჰის წინაშე ველაზე უარესი სულიერთა შორის არიან ისინი, რომელთაც უარყვეს, ასე რომ არ ირწმუნებენ ეგენი. الذين عاهدت منهم ثم ينقضون عهدهم في كل مرة وهم لا يتقون რომელ თაგანაც პირობა მიიღე, მერე ყოველთვის არღვევენ თავიანთ პირობას და არ ეშინიათ მაგათ. فَإِمَّا تَثْقَفَنَّهُمْ فِي الْحَرْبِ فَشَرِّدْ بِهِمْ مَنْ خَلْفَهُمْ لَعَلَّهُمْ يَذَّكَّرُونَ მაგრამ თუ კი შეიპყრობ ომში, მაშინ დასაჯე ისინი თავიანთ შემდგომთა სამაგალითოდ, ეგების შეიგონონ მაგათმა. وَإِمَّا تَخَافَنَّ مِنْ قَوْمٍ خِيَانَةً فَانْبِذْ إِلَيْهِمْ عَلَى سَوَاءٍ إِنَّ اللَّهَ لَا يُحِبُّ الْخَائِنِينَ და თუ ნამდვილად შიშობ იმ ხალხისგან ღალატს, მაშინ დაარღვიე მათ თამი აღთქმა სამართლიანად. უეჭველად ალახს არ უყვარს მოღალატენი. ولا يحسبن الذين كفروا سبقوا انهم لا يعجزون და არი ფიქრო, რომელთაც უარყვეს დაუსკლტებიან მას. უეჭველად ისინი გაქცევას ვერ შეძლებენ. وَأَعِدُّوا لَهُم مَّا اسْتَطَعْتُم مِّن قُوَّةٍ وَمِن رِّبَاطِ الْخَيْلِ تُرْهِبُونَ بِهِ عَدُوَّ اللَّهِ وَعَدُوَّكُمْ وَآخَرِينَ مِن دُونِهِمْ لَا تَعْلَمُونَهُمْ الله يعلمهم და განამზადეთ მათთვის რაც შეგეძლებათ ძალა და საბრძოლო ცხენები და აშინეთ ამით ალაჰის მტრები თქვენი მტრები და სხვები მათ გარდა რომელნიც არიცით თქვენ ხოლო ალაჰმა იცის وما تنفقوا من شيء في سبيل الله يوفى إليكم وأنتم لا تظلمون დასაც გაიღებთ ალაჰის გზაზე სრულად მოგეგებათ თქვენ უკან და თქვენ არ დაიჩაგრებით وَإِن جَنَحُوا لِلسَّلْمِ فَاجْنَحْ لَهَا وَتَوَكَّلْ عَلَى اللَّهِ إِنَّهُ هُوَ السَّمِيعُ الْعَلِيمُ და თუ შვიდობისკენ გადაიხრებიან, მაშ მისკენ გადაიხარე შენც და მიენდე ალახს. უეჭველად იგი ყოვლის მსმენია, ყოვლის მცოდნია. وَإِن يُرِيدُوا أَن يَخْدَعُوكَ فَإِنَّ حَسْبَكَ اللَّهُ هُوَ الَّذِي أَيَّدَكَ بِنَصْرِهِ وَبِالْمُؤْمِنِينَ და თუ მოინდომეს, რომ მოგატყუონ შენ, უეჭველად, ალაჰი კმარა შენთვის, იგია, რომელმაც გაგაძლიერა შენ თავისივე შემწეობით და მორწმუნენიც.
وألف بين قلوبهم لو أنفقت ما في الأرض جميعا ما ألفت بين قلوبهم ولكن الله ألف بينهم إنه عزيز حكيم. და შეაკავში რა მათი გულები, შენ რომ გაგეღო, რაც რა მიწაზია ყველაფერი, მაინც ვერ შეაკავშირებდი მათ გულებს, მაგრამ ალაჰმა შეაკავშირა ისინი უეჭველად, იგი ძლევამოსილია, ბრძენია. يا أيها النبي حسبك الله ومن اتبعك من المؤمنين. هي شوماوالو الله يكمارا شنتويس دا إيم مورتس مونتا تويس وينس غاموك خواشن. يا أيها النبي حرض المؤمنين على القتال إن يكن منكم 20 صابرون يغلبوا 200 وإن يكن منكم 100 يغلبوا الذين كفروا بأنهم قوم لا يفقهون. هي شوماوالو شياغوليان مورتمونني برزوليساتويس 20 ممتمني تو يكنا თქვენგან 200 საძლევს და 100 თუ يكنا თქვენგან ძლევს 1000 რომელთაც უარყვეს, რადგანაც ისინი უგუნური ხალხი არიან. الآن خفف الله عنكم وعلم أن فيكم ضعفا فإن يكن منكم 100 صابرة يغلبوا 200 وإن يكن منكم 1000 يغلبوا 2000 بإذن الله والله مع الصابرين. اخلا شوبا مكثت اللهما უצקיს რომ სუსტი ხართ თქვენ და თუ 100 მომთმენი იქნა თქვენგან 200 საძლევს და თუ 1000 იქნა თქვენგან ძლევს 2000 ალაჰის ნებით და ალაჰი მომთმენლებთანა. ما كان لنبي أن يكون له أسرى حتى يثخن في الأرض تريدون عرض الدنيا والله يريد الآخرة والله عزيز حكيم. دار ششونيس شواماوالس تخوت هاقوانا სანამ ქვეყანაზე გამარჯვებას წარმოიპოვებს. თქვენ ამ ქვეყნიური სიკეთეები გსურთ და ალაჰს ნებავს იმ ქვეყნიური და ალაჰი ძლევამოსილია, ბრძენია. لولا كتاب من الله سبق لمسكم فيما أخذتم عذاب عظيم. تارو مار قوپيليقو اللهيس غان داصريلي گيتئودات თქვენ ساشينيلي تانجوا რაც აიღეთ იმისთვის. فكلوا مما غنمتم حلالا طيبا واتقوا الله إن الله غفور رحيم.
მას ალალად და კეთილად მიირთვით, რაც კი რამ ნადავლად ხელთ ჩაგივარდათ და გეშინოდეთ ალაჰის. უეჭველად ალაჰი შემდობია, წყალობელია. يا أيها النبي قل لمن في أيديكم من الأسرى إن يعلم الله في قلوبكم خيرا يؤتكم خيرا مما أخذ منكم ويغفر لكم والله غفور رحيم. هي შვამავალო, უთხარი ტყვეებს, ვინც თქვენ ხელთ გყავთ, თუ შეატყობს ალაჰი თქვენს გულებში სიკეთეს, იმაზე უკეთეს გიბოძებთ, რაც წაგერთვათ და მოგიტევებს თქვენ, და ალაჰი შემდობია, წყალობელია. وَإِن يُرِيدُوا خِيَانَتَكَ فَقَدْ خَانُوا اللَّهَ مِن قَبْلُ فَأَمْكَنَ مِنْهُمْ وَاللَّهُ عَلِيمٌ حَكِيمٌ. და თუ მოინდომებენ ისინი შენს ღალატს, ასევე უღალატეს მათ ალაჰს მანამდეც, მას შესაძლებლობა მოგცა მათ წინაშე და ალაჰი ყოვლის მცოდნია, ბრძენია. ინნა ლაზინა ამანუ ვა ჰაჯარუ ვა ჯაჰადუ ბი ამვალიჰიმ ვა ანფუსიჰიმ ფი საბილი ლლაჰი ვა ლაზინა ავავ ვა ნასარუ ულაიკა ბაჰუმ ავლია. უეჭველად, რომელთაც ირწმუნეს, გადასახდნენ და იბრძოლეს ალაჰის გზაზე თავიანთი ქონებითა და თავიანთი სულით, და რომელთაც შეიფარეს და დაეხმარნენ მათ, ესენი არიან მეგობრები ერთმანეთისა. ვალლაზინა ამანუ ვალამ იუჰაჯირუ მალაკუმ მინ ولايتهم من شيء حتى يهاجروا. რომელთაც ირწმუნეს და არ გადასახლებულან, მოვალენი არ ხართ დაიცვათ, ვიდრე არ გადასახლდებიან. وإن استنصروكم في الدين فعليكم النصر إلا على قوم بينكم وبينهم ميثاق والله بما تعملون بصير. خلطو سارتمونو ابيز غامو داخمار بكتخوون والدبولي خارت და ეხმაროთ გარდა იმ ხალხის წინააღმდეგ, ვისთანაც შეთანხმება გაქვთ დადებული, რამე თუ ალაჰი ხედავს, რასაც ჩადიხართ თქვენ. والذين كفروا بعضهم اولياء بعض إلا تفعلوه تكن فتنة في الأرض وفساد كبير. რომელთაც არ ირწმუნეს ერთმანეთის მეგობრები არიან, და თუ თქვენ ამას არ გააკეთებთ, დედამიწაზე დიდი არეულობა და უწესობა იქნება. والذين آمنوا وهاجروا وجاهدوا في سبيل الله والذين آووا ونصروا أولئك هم المؤمنون حقا لهم مغفرة ورزق كريم.
და რომელთაც ირწმუნეს, გადასახლდნენ და იბრძოლეს ალაჰის გზაზე და რომელთაც შეიფარეს და დაეხმარნენ მათ, სწორედ ეგენი არიან ჭეშმარიტი მორწმუნენი. მათთვისაა მიტევება და სარჩო გულუხვი. والذين آمنوا من بعد وهاجروا وجاهدوا معكم فأولئك منكم وأولو الأرحام بعضهم أولى ببعض في كتاب الله إن الله بكل شيء عليم და რომელთაც ირწმუნეს ამის შემდგომ და გადასახლდნენ და იბრძოლეს თქვენთან ერთად, თქვენგან ნიარიან ეგენი, ნათესავნი უფრო ახლონ ნიარიან, ერთმანეთისა ალაჰის წიგნში. უეჭველად, ალაჰი ოვლისმცოდნია.